მოგესალმებით. დილის 5 საათია, გარეთ წვის და მე შემოვიდე ხალის თქვენ ცხოვრებაში ვხუმრობ. დილის 5 საათია და მივდივართ, თუ არა აღარ არის 5 საათი, რომელი საათია უკვე? ვაგვიანებთ. მოიცა? რა მოიცა? რომელ საათზეა? მოგატყუეთ, რომ ცოტათი დროზე მივსულიყავით, ვიცოდი რომ არც ერთი არ მომიმზადებოდით თავის დროზე. ვასწრებთ. 15 წუთში არის მატარებელი. 15 წუთში არის და ვასწრებთ? ნუ გითხარით 20 წუთზე თქო და უკვე 20 აკლია 4 წუთი. ვიცი და ვასწრებთ? ნუ 15 წუთში ხო ვიქნებით ვაგზალზე? კი, 10 წუთში. 10 წუთში ვიქნები რა. მერე ეგ 15 წუთი გვინდა გადმოვარგდეთ. ნუ გადმოვარგდებით 15 წუთი, გადმოვარგდეთ ცოტა უფრო სწრაფად. ხო და მივდივართ როგორც მივხვდით სადგურზე, იმედი მაქვს, ცოტა რომ ვიგაზავოთ არის შანსი მაგისი, ხო აღარ არის საცობები ახლა. კი. თორე ძალიან დავაგვიანებთ. შეიძლება ვიცდები, მაგრამ გავიცდებით რო ჩქარა მივიდეთ. დიდი მადლობა. კარგით, მოკლედ გაგაგებინებთ, რამდენად მოვასწრებთ, თუ დავრჩევით თბილისში. მე მგონი არ იგვიანებს ხოლმე მატარებელი გასვლას არასდროს. მაგრამ არ ვიცი. კარგით, ჩაგერთვებით იქიდან. უკვე ალბათ ცოტა პრეჩო შესვლილი. მოვედით. ჯერად მოვედით, არ მჯერა. რა არ დავაგვიანეთ, არ დავაგვიანეთ. მოვედით სადღაც აი წუთი წამზე წკაპის წუთზე. და შემდეგი გაჩერება არის ქუთაისის აეროპორტი. შიო! შენ ხარ თვით ყველაზე დიდი მოგზაური, დედიკო. რა ვიცი, წავედით რა. გნახავთ ბათუმში, მე მგონი. არა, გზაშიც გნახავთ მილიონჯერ. ახლა უბრალოდ უნდა დავჯდე სავარაუდოდ. და Show me. How big is your bite? Show me. ყოჩაღ. შიოს გული არ აქვს. დედი და გული კი არა. აღარ შეგიძლია ჩვენი ატანა? კარგით რა. აი მე ცოტა დავიღალეთ. რაღაცა ძალიან დიდხანს იწელება ხოლმე ეს მატარებლის მგზავრობა. და დავდივართ მე და შიო იქით, აქეთ. თვითმფრინავშიც ხო ეს რუტინა გვაქვს და ეხა აქაც ეს რუტინა გვაქვს. ეს არის ჩვენი რუტინა. ეს უნდა ვიაროთ. და იმედი მაქვს, რომ მოისვენებს, იმიტომ რომ როგორც კი ვჯდები, ეგრევე წკმუტუნებს. წკმუტუნა არის და მაგიტომ. თან უყურებ იმას, სამშობლოს Homeland-ი რო არის სერიალი, მაგას უყურებ. გიჟივით, ანუ ყურშიც ეხა ეგ მაქვს. არა, ეს შორიდან უყურებ. ძალიან ჭკვიანურია რომ გადმოწეროთ ხოლმე რაღაცა ვიდეოები და მერე ისე წამოხვიდეთ. აეროპორტი კარგად იყოს და მაშ მატარებელში. რაღაცა არ დარჩა მე მგონი დიდი დრო. ოი. ჩამოიშალა ჩემი აშენებული კამერა ჩამოიშალა. ვერ კინა რომ სადმე დაგამაგროთ და ცოტა ხანი ჩემთან ერთად იყოთ. აი დედა ჩემი იკეთებს ნიღაბს. რის ნიღაბს იკეთებს ნეტავი? რომელს იკეთებ? შემახედე? ვიცი ეს კომპანია. ეს არის ორაგულის სპერმის ნიღაბი. ძალიან კაია, ეხა ზაფხულში განსაკუთრებით აღმდგენია. მეც ხო არ გავიკეთო რამე. სერიალი გავთიშე შემთხვევით. ტუკ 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 ტუკ. ბავშვები კიბეზე. ჩვენ ესე ვსეირნობთ. აუ რაღაცა ძალიან იწელება დრო ხახუნა, აი ძალიან. თქვენ მე მგონი ჯაზ ფესტივალია ეხლა ბათუმში და გადაჯეძგვილია მთელი მატარებელი, ეს კიდე ერთი ის დაამატეს მგზავრობა და გაძეძგველი. არ ვყოფილვარ სხვათა შორის ჯაზ ფესტივალზე, კაი ერთი 10 წელია, არც ეხლა არ მივდივარ. მაგრამ ეტყობა კვლავ პოპულარულია. კაი, შე დამაჯენ ცოტა ხანი რო დავჯდე. თუ არ დამაჯენ? დამაჯენ თუ არ დამაჯენ? დამაჯენ თუ არ დამაჯენ? გაგუდულს გვეძინა. გაგუდულს გვეძინა. მეც ამ წინჯუწუნასაც უყო. არა, დიდი მადლობა. ტაქსი ნადაო, ნე ნადა. ახ. წუკი მქონდა და აღარ მაქვს. მოკლედ, მოეცადეთ. ნაგავი გადავყაროთ. ნაგავი. ჩანთაში მაქვს სულ მუდამ ნაგავი. რატომღაც არ იყო ნაგავი. მაშინ მატარებელში წარმოგიდგენიათ ეგეთ რაღაც ყველაფერი ჩავიყარე ჩანთაში. ყველაფერი ჩავყარე ჩანთაში. და ბატონო? არა, ძალიან დიდი მადლობა. და რა და რა და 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 რა ეს ვიწარდე. ახალი გაღვიძებული. გათიშული და დაღლილი. მთელი გზა ვგეგმავდით, რომ აი ხა აუზზე წავიდეთ თუ პირდაპირ სანაპიროზე წავიდეთ, თუ როგორ ჩვეულებრივი წვიმაა. მოღრუბლული სიცივე და საერთოდ არ არის ეხა ეს არსად წასასვლელი ამინდი. არა უშავს, მივალთ სახლში. ცოტას დავისვენებთ და გავალთ სადმე. ხო და ისე მიყვარს ბათუმი. ისე მიყვარს, რომ აქ წვიმაა თუ დარია, ბათუმი მაგარია. რაიმე რა საყვარელი ყავთ? დიდი მადლობა. ეს კაცი კიდე მეკითხება, გინდა თუ არ ტაქსი მეოთხედ. არ მინდა. არ მინდა. ისე რატო არის ესე, რომ არასდროს არ მივყვებით ხოლმე იმ ტაქსებს, რომლებიც დგანან აქვე და გვინდა გამოზეხება. აი არ მახსოვს, ნიუ-იორკშიც ეგრე არასდროს არ მიყვები იმ ტაქსის, რომელიც იქვე დგას, უნდა გამოიძახო. Hi to the tree. ბუბუ. წელი როგორ გაქვს? გასაგებია. ანუ გეგმა აუზზე წასვლა თუ ზღვაზე წასვლა, მე მგონი ჩაიშალა. ჩვეულებრივად. შენ რა შვები? მეძინება. ძალიან, ძალიან მეძინება. ძალიან რთულია ეს 6 საათი ჯდომა. რაო ტაქსმა მოვდივარო? კარგით, მივალთ სახლში და დაგირეკავთ. მოვედით სახლში და ბუბუს შიო უნდა წავიდეთ საჭმელად. არაფერს თავი არ მაქვს, ოღონდ თან უნდა სადმე ისეთ კარგ ადგილას წასვლა და კარგ ადგილას კიდე ესე რომ გამოვიყურები, საერთოდ არაფერი არ მინდა. ხო და კაბა მაქვს ქორწილისთვის უკვე gadadebuli. ამას ვიცვამ ქორწილში. What are you doing? I'm showing it's the stuff around. No, can you not do that, please? I just saw the gun. ორი მიღებს და ჩაერთო ჩემო ცხოვრება. რა კარგად აკეთებდე? Oh, I see diapers. Yeah. I actually, yeah, I don't have anything. კაი, არაფერი არ მაქვს ტანსაცმელი. And here is ნუ ამას დავდებ აქ, რომ არ დაიჭყლიტოს. ეს არის ქორწილში, რასაც ჩავიცვამ. No, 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 no. No, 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 no. Don't do that. Why would you do that? That they can break it, Oliver. ანუ რა ყოჩაღი ვარ, რომ საერთოდ გადავწყვეტე, არაფერი არ წამომეღო. კაი, ვნახოთ აბა. აბა იქით ოთახში იქნებ რამე ტანსაცმელი მქონდეს დარჩენილი. იცით რომ საერთოდ არაფერი არ წამოვიღე, ტვინი ეტყობა გამეთიშა, ჩავდე ის კაბა რაც ქორწილში უნდა ჩავიცვა და მეტი არაფერი და პამპერსები ჩავდე. ანუ აი ერთი რაღაც ხო შეიძლება და არაფერი, ანუ კუპალნიკს აქ ვიპოვი, მაგრამ მე საერთოდ არაფერი არ ჩამიდია. ოვის ტანსაცმელი ჩავდე, შიოს ტანსაცმელი ჩავდე, ისინი პამპერსები ჩავდე და ქორწილის ლუქი ჩავდე. ანუ რაზე ვფიქრობდი, ვინმე მეტყვის? არა, გასაგებია, მაგრამ ხო მინდა რაღაც აქ არ მუშაობს ნათურა. ხო მინდა რაღაცა ქორწილის გარდა. კაი, რაღაცას ვიპოვი ახლა აქ. უბრალოდ ანუ არა. არ მომიხდება მე საშინლად. როგორ დავიჯერო, რომ აქ არ მაქვს ტანსაცმელი დატოვებული? როგორ შუქი არ. ეს ძალიან მომწონს, რას ნიშნავს? არ არის შუქი. არ არის. გადაიწვა ხო ნათურა. რას ნიშნავს ეს ძალიან? ანუ ეს ძაღლისთვის შეიძლება აა, მაგას მეკითხები? კი, რა თქმა უნდა, შეიძლება. მეთქი მეკითხები ძალიან მომწონს და გადაგდება გინდა და 7 წელი არ გადაგვიგდია და ეხა რატო ვაგდებთ თქო. რაღაცა ბავშვის ამბაქი. What is that? It was in the toy pile. This is not yours. I know it was in the toy pile. I don't know why this wasn't in the toy pile. რა არის? I do not know why this was in the toy pile. შენ გაჩუქს არ გახსოვს. იმენა ვუდუ თოჯინა არის. ანუ მე მგონა რა ვიღაც I do not. Okay. მოიცა ერთი წამი. Can you show me ალვე? No, can you read that? ანუ ცვეთში ის არის, რა ქვია, ვიღაცამ ვუდუ Okay, I თოჯინა don't know how I found it in the toy pile. I don't know. ვინც გადაწყვეტა რომ ჯადოები გამიკეთოს, იცოდეთ მაგრად მკიდია, ჩემზე ჯადო არ მოქმედებს. კაი. ვიპოვოთ. რა ჩავიცვათ? ტანსაცმელი ვიპოვოთ. აი დედას ფიცა ვარ, მგონია რომ დატოვებული მქონდა ბევრი რაღაცა ტანსაცმელი. სულ მაქვს ხოლმე და ეხა რატო არ არის არაფერი საერთოდ. ანუ ერთი რამე, ერთი ვეში როგორ არ არის დატოვებული. აი აქ მაქვს ხოლმე სულ ყოველთვის კაბები და რაღაცები დატოვებული და შარშან ეტყობა წავიღე ყველაფერი. აი ამას ჩავიცვე. რაღაცა ვიპოვე. იყოს ეს. ხო, იყოს ეს. კაი, იყოს ეს და ნუ ზემოდან ამ თეთრს ჩავიცვე და არა უშავს, იყოს ესე. სხვა გზა არაა. დაგენახებით ახლა გამოვიცვლი და დაგენახებით. ლიფტი მუშაობს, ოღონდ ჩვენთვის არ მუშაობს, იმიტომ რომ არ გვაქვს ჩიპი. და ბუბუ მეუბნება რომ მაქვს პრინციპული პოზიცია. ნახეთ, ვეუბნები რომ ჩართეთ ხო კამერა, ვაჩვენოთ აი ეს რეალობა, ეს ცხოვრებისეული გაჭირვება, რომ ჩიპი არ გადავიხადეთ და ეხლა გვიწევს ფეხით ჩასვლა მეშვიდე სართულიდან და რომ მივალთ რესტორანში, იქ გადავიღოთ ბარემ ჭორაობა და მეთქი ეს უფრო საინტერესოა ხალხისთვის, ვიდრე ლამაზად რო დავსხდებით და ხო და არ ვიცი, აბა დაწერეთ თქვენ რას ფიქრობთ, ეს უფრო საინტერესოა თუ ის უფრო საინტერესოა? ბუბუ, იმხელა ვარ კადრში რანაირად მკარგავ. სხვათა შორის არ ვარ ნამყოფი რუმსში ბათუმის. უკვე რამდენი წელია გაიხსნა? რამდენი წელია ბუბუ რაც გაიხსნა? აჰა, ერთი მიკროფონი შენ. აჰა, ეს გამართე ზედა. და ჩართე. ხო და შარშან შენ დადიოდი, არ ვიცი რამდენი ხანია რაც გაიხსნა. არა, რა ერთხელ და ორჯერ. აუზზეც დადიოდი სულ. ერთხელ ვარ აუზზე ნამყოფი. ერთხელ? და ერთხელ იყო რაღაცა გამოფენა. მადლობა. და მაგაზე ვარ ნამყოფი. აბა მე რატომ მგონია რომ სულ მანდ ხარ ხოლმე? არ ვიცი. კაი, აუ, მაგრა წვიმს. კაი, მე წავედი რა. სად წახვედი? ნომსში. და რა, ჩვენ არ მივდივართ? არ ვიცი. Let's go. არა, წადი თუ გინდა, მაგრამ I'm hungry. Okay, let's go. უბრალოდ წვიმს ძალიან. It's only drizzling. It's drizzling, it's not really raining. It's not that hot. ანუ მე მგონი ძალიან raining არის. It's not like a rainstorm. It's not like that. No? Just drizzling. Okay. All right, let me cover. გავცვივდებით კი არა და დასვალდება ბავშვი. ტაქსი რო გამოვიძახოთ? კაი, გამოვიძახ. No, come back. მაგრამ ბავშვს როგორ შესვავ ტაქსში? იმდენად რომ ელისას აღარ ვეტყვი ორი კითხვების ჩანის თავი არა მაქვს. რა გინდა? ელისას აღარ ვეტყვი რომ ჩამოვიდეს ორი კითხვების თავი არა მაქვს თქო. ელისიც კითხვებსო ამას? ვინმე. უკაცრავად. მენიუ შეიძლება? კაი. მე აუ, ამ წამს მითხრა ბიჭმა რომ შეაიღებთ აქაც. ხო. მენიუ რომ მოგვიტანოს შეიძლება. ვერ გადაწყვიტეს დაგვსვან თუ არა. ვერ გადაწყვიტეს ღირს თუ არა ჩვენი დასმა. ჯერ გვითხრეს ადგილები არ არის. მერე დავნახეთ რომ ძალიან ბევრი ადგილებია. მერე კარგი ჩანდა მას თქვენ თავი დაჯექითო. ეხლა მენიუსაც. მერე ძალიან უხდება ამ ეზოს ეხლა ეს წვიმა, იცი? ძალიან, ძალიან უხდება. კაი. შენ რამე კონკრეტული გიყვარს აქ რო უკეთო ხოლმე? არ მიჭამია თქვენ უკვე არასდროს. აუ რამე ადგილი თუ განთავისუფლდება იქით მერე შეიძლება რომ ხო. დიდი მადლობა. Oliver, can you read? No, you cannot read it. Oh, English. No, not really. კაი. This is English. ხო და ისწავლე შვილო ქართული. სენდვიჩები, ბურგერები. იცი რა მინდა? რამე მოქტეილი არა აქვთ? ან და მაგის დედაც ვატირებ კოქტეილი. I want pizza. Okay, we got it. No, I'm not getting you pizza. I said no. არა. ძირითადი კერძები, მაქ ჩიზი, ჩედარი მოცარელა, მიზანი, ქათმის შნიცელი. აი ქათმის შნიცელს შეჭამ შენ. Okay, you can choose. Do you want spaghetti with meatballs? Or do you want like a chicken cutlet? Chicken cutlet or spaghetti with meatball? You know how daddy makes it sometimes? It's like this big cutlet chicken. I'm fine. Spaghetti and meatballs. Spaghetti. No, only sauce. Okay. I'm lucky. Awesome. კაი, სპაგეტი და მიტბოლები უნდა ამას. შენ რა გინდა ბაბა? It has to be like the. წაართვ იმის მერე. It has to be like the skinny noodles with all that are long. Mommy. She got it. ვაუ. We'll also fries. წაგიკითხავთ მენიუს თუ გაინტერესებთ. მოცარელას ჩხირები, ხახვის რგოლები, ქათმის რისები, რაღაცა, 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 პამიდრის წვნიანი. ბუბუ, იცი რაც გინდა? არა, შევკვეთე ამისთვის. ორი წუთი გვინდა და შევკვეთე ამისთვის. და ერთად შევუკვეთოთ. გინდა რომ ეხლა ამის მოვიდეს და მერე ორ წუთში ტვინი წაიღოს? არა. რაღაცა ძალიან მინდა რამე კოქტეილი, არ გინდა? დავაი. ჯერ საჭმელი უნდა შევირჩიო. შენ დედიტო. შენ არ გინდა? კაი, BLT-ს შევჭამ მე ალბათ. რა არის BLT? სენდვიჩივით არის და ნუ free, არაფერს. Cocktails. ქათმის გრილზე ბეკონი, ანუ კლაბ სენდვიჩის ბაზარია? ხო. უი, სტელარია კარგი. რა არის კარგი? სტელარი. Blueberry raspberry. აუ მე აი ეს იცი, ბლაშიც დამაინტერესებს. აი ეს რა სიტყვებია ვაფშე? რა? ეს კუანტროა. ეს? აი ეგ არ ვიცი. კუანტრო მარტო DJ ვიცი. კუანტრო არის სასმელი, რომელიც კეთდება მარგარიტა კეთდება კუანტროთი. ხშირ შემთხვევაში. You wanna watch? Well, you can talk to us for a little bit. I'll give you phone. Okay, I want Stellar. ამერიკული ნამცხვარი, მოდი ბიძიკო ჩემთან. არა, მოდი, მოდი. რა გინდა ავიყვან და ვატარებ. მიდი ატარე. მიდი ატარე და მე მანამდე ავირჩევ რა მინდა. ამოაძრე პირდაპირ. ამიანად გინდა რომ ატარო? ხო და მაშინ ასე ამოაძრე. კაი. გადავწყვიტოთ რა ვჭამოთ. ძალიან დაღლილები ვართ და ეხა ბუბუს რო არ ზდომებოდა აქ წამოსვლა, მე წამომსვლელი არ ვიყავი. მე უფრო ის ადამიანი ვარ, ვინც აი სახლში შევუკვეთავდი, ანუ განა ის რომ მე თვითონ გავაკეთებდი, შევუკვეთავდი, მაგრამ სადღაც გამსვლელი არ ვიყავი, მით უმეტეს რომ აღმოჩნდა რომ არაფერი არ გამომიღია ტანსაცმელი. დაშლილი ქაბაბი რა არის? ქათმის ტომიამი, ეს გასაგებია პამიდროს წვნიანი, გამომცხვარი კარტოფილი, მწვანე სალათა, სალათი. მე მგონი ბუბუ მეც BLT-ს ის ვარ, რა ქვია. გაგიჟდი. ხო. კარგით. მეგობრობა იცით რა არის? აი ეს არის მეგობრობა. ხელი. ბუბუ იქ ისე გადამიღე, გეგონება ვითომ არ მიღებ ფოტოებსო. ანუ ეტყობა უნდა რომ აი ვითომ ისე მოხვდა იქ რა შემთხვევით და ელისოც ისე შემთხვევით მოხვდა იქ და ესე ერთმანეთს გადაუღეს შემთხვევით. ძალიან მომწონს ეს. ხო არ იცის რომ ვუღებთ, ქვია ამას. გადაგიღეს ისე რომ არ იცი რომ გიღებენ? ოღონდ იცი რა მაინტერესებს? აი იქ რატო დადექი და არა მაგალითად აი აქ. აი აქ ხო უფრო ლამაზია. არ მოწონს. რატო ზედმეტად ეტყობა რომ რაც არის? არა, ძალიან ბალახია მოწონს. ბალახი არ გიყვარს? არ უყვარს ბალახი. კაი, გვანახე რა გამოვიდა. აა, ზუსტად ეგ არის, ანუ არ იცოდი, იქ იდექი, ზუსტად ეს ფეხებიც გედგა და წაპ და კოქტეილით სუფთა ჰაერზე, ადამიანი არ ეწევა, მაგრამ მაინც გავიდა. ვაუ. ყოჩაღ ჩიტიკო. მე კიდე პირიქით მივეკუთვნები იმ კატეგორიას, ვისაც აი პორტრეიტ მოდში უყვარს გადაღება ფოტოების, ხო იცი აი? მე კიდე მინდა რამე მერე. დასამატებად. აი კარგად პორტრეტის ის რო არის რა ფუნქცია, აი ძალიან დალაგებული რო არის. გააბონე, დაინძრეს. და არა უშავს. კაი, უწევ მე და ვერ მყავს. ულამაზესი დიზაინი აქვს, მაგრამ ეხა ეს სადღაც სხვაგანაც რომ ეჭამა, იგივე იქნებოდა. Oliver, eat. No, you're not. ნახოთ რა დესერტი აქვს. უი, ნახე მილქშეიკი აქვს. კაი, ცნობილი გაქვს. მიწერა რა რომელში აქედან ბეჭდებს რა შეიძლება. ბუბუ, ნახე მარწვის ფაი. მე არ მინდა. ეს მე მინდა უეჭველი. შეიძლება გაკეთებ. მოვრჩით და რაც ყველაზე მეტად გვიყვარს არის ომი ვერ იტანს, მაგრამ აი ესე რაღაცა პატარ-პატარა მაღაზიებში შესვლა ბათუმში არის ჩემი საყვარელი საქმიანობა და ოვი არ მიშვებს. გამარჯობა. სულ გიყურებს ეს. როგორ ახართ? კარგად, თავად როგორ ახარ? კარგად, დიდი მადლობა ძალიან. ვაიმე შეგენაცალე. აი ესე დავხეტიალობთ. მერე კარგია ძალიან. დიდი მადლობა. მიყვარს ხოლმე თქვენთან მოსვლა ყოველ წელს. რა კარგი ხარ. მადლობა. ვაი ვაი ვაი. აქ ვიყიდეთ ხო კაჭა შარშანის რაღაც კაბაში რომ მოგეწონა. ჯინსის იუბკა იყიდე აქ მე მგონი ხო? ჩვენ კიდე დაგვხვდით. კარგად. კი. ოვი. სულ ვაბიჯებ ამ კაბას და რა აზრი აქვს ეს ისე რა აზრი. წამოდი. Oliver. ესე იგი ამ ბავშვთან ერთად აზრი არა აქვს არსად შესვლას, სულ ის არის. აი. გვაგდებს. ვეი. კაცო, ჩანთოზე შეგეკითხები. კი. კარგით, ის მაგდებს. დიდი მადლობა. ნახვამდის, კიდე მოვალთ აუცილებლად. Oliver, no, I have to go here. You can sit here. OMG, go sit down. Go, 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 go. All right, okay, we can skip this one. Yes. One more. არა, აი წამო, აი იქ წავიდეთ. No more, no more. ერთიც შევიდეთ და მორჩა. No, no more. აი რომელიმეში ერთშიც შევიდეთ რა სადმე და ლელასთანაც მერე აუცილებლად მივიდეთ, აბა რა. მანდ მერე გემრიელად უნდა მივიდე ისე. მანდ მიყვარს ყველაზე მეტად მისვლა. აი იქაც შევიდეთ. No. This and this, Oliver, and that's it. ახლა მოვედით ბუტიკის ხრაბაში და აქ კი გამირბის თვალი ყველაფერზე. თა რომ აქვს ნაღდები ნანახი, ვიცი რა ზუსტად რიათია. ესენიც ყველაფერი მინდა. აი ყველაფერი მინდა რა. ერთხელ უნდა მოვიდე უბის გარეშე ისე რომ მშვიდად შევძლო რაღაცეების დათვალიერება, იმიტომ რომ ობისთან ერთად წარმოუდგენლად რთულია. ეს რა ლამაზია ნახეთ. ეს მომწონს. ფერი არ მომწონს, ოღონდ არ მიყვარს ეს ფერი. მერე უნდა კარგად გემრიელად მოვიდე. Because she's just gonna ოვი, ატრაკებ ჩემზე. Just What am I gonna do? She can go by herself. Me and you, we can go to we are not. აი ნახე გაძა ეს რა კარგი ხარისხია. მოკიდე ხელი. ზაძიგია და მაქვს ესეთი ნანახი თავისი. ეგეთია. აქ უბის გარეშე უნდა მოვიდეთ. ისე რომ კარგად დავათვალიეროთ, არა? თორე ეს არ გვაძლევს საშუალებას არაფერს ნახოს. ესეც მომწონს. ძალიან ლამაზია. უფ, რამდენი რამე მინდა. კარგით, მე მგონი დროა მე წავიდე სახლში, ბავშვებს მივხედო, კოცნით გეხვევით თქვენი ნუკი კოშკელიშვილი ასეთი უცნაური დღე გამოგვივიდა დღეს, ვერ გავიგე რა გავაკეთეთ. ვიმგზავრეთ, ჩამოვედით წვიმს და ვიშოპინგეთ, არც კი. არა უშავს, ხვალ ქორწილში მივდივართ.